Brazil, of course, taking to the field for the first time in this edition of the most prestigious festival in world football. No doubt looking for a performance to set a tone. There's his great vocal support. There are many, many who have travelled to watch them, and every one of those supporters willing them to give everything back for the cause. It is beautifully set here. One glance and you know where we are. It is one of the most recognisable arenas for the beautiful game in the world. And boy, does it add to the occasion. The national anthem of Argentina rings out. That was impressive. Match that. The imperative for everyone, 3 points on opening day. Well, Peter, both of these teams will take to the pitch with a three-point focus. Ambition is fresh and strong, and each will want to go deep into the competition. So neither will be looking to come out of this with a flawed game plan. This has to be assured and close to their best. We're underway. Jim, which player is best equipped for this game? Yeah, Coutinho. Whistle's gone, that's a foul. It's not taking him long, and that's going to be a booking. Arthur, Richarlison, and here's Roberto Firmino. Philippe Coutinho! There it is! What a start, and what a contribution from the main man. I had a feeling he might do something given his reputation, but to do it like that, absolutely brilliant. I wasn't expecting that. The contact was crisp and clean. That was just a rocket. I just thought he made great use of his upper body there. It would have taken something really special to keep that out. Brazil have made their breakthrough, so can they build on it? Look, that could be a huge goal for them, because we know that registering first always gives you that psychological upper ground. Lo Celso. And it's Pereira. Otamendi tries to get it forward quickly. And Dybala! Oh, that is rather wayward. Okay, it's come to nothing, but it's a warning of further threat on the break. Poorly directed kick from the keeper, he's given it away. Pereira, foot in. Dani Alves concedes a free kick for that. Lo Celso. And here's Dybala. Great strength, too strong for his opponent. Lo Celso shoots! Dybala
chance to play it in. Dybala! Oh, the ball's come loose! Argentina have been the more adventurous for me and productive, and now they have to add that clinical bit. Arthur. And here's Aguero. And it's Pereira. Pereira going full steam ahead down the left flank. Up to meet it! Oh, and they really should have been made to pay. Oh, that was great pressure to force the initial error, Peter. It's the perfect example as to why this is a favourite tactic of a lot of teams these days. Richarlison. Out for a throw. Arthur. Aguero gets it back. Aguero absolutely focused then on the defensive side of his game. Well, they say that your front lads should be that first line of stopping the opposition, and I think he's taken it to another level with his desire to get back and help everyone out. Paredes. Brazil scored early, of course, and it's 1-0. Coutinho, his goal scoring skills have already been evident. Coutinho has got himself a free kick. Allen. Richarlison. Otamendi battles to win it back. Yeah, that's top defending in preventing him turning, which can open up many possibilities. Philippe Coutinho. And it's Firmino. Neymar spreads it towards the left. Coutinho, he hits it! A collective sigh of relief from the defence. That's what all good teams do these days. Pressing from the front is highly effective. Messi. Now it's Di Maria. Otamendi gets into the right position to intercept. Pereira. He's found his man. Now it's Dybala. Delivery from Dybala. Philippe Coutinho. Who's ball? Who's going to get there? And it's Firmino. Firmino plays it out to the flank. Brazil are ahead here. It has been a good half for them. Hoists it forward. And the counter is on. Lo Celso clips one through. He's played it through. Now it's Di Maria. Looks to drop one in. Aguero. Lo Celso. Turns it out wide. Dybala. Firmino does have an assist to his name. Final action of the first half.
There we are, off they go for half-time. The breakthrough did indeed come in the first half, but there has only been that one goal. It is very, very tight. I'm sure they'll be very happy with the first half performance and the scoreline. They'll definitely want to maintain the momentum now and finish the job. Brazil come off having scored the only goal of the game so far. It's been tight, it's been exciting, and there's certainly plenty for us to chew on during the break. But we're already into the second period. Brazil carrying a one-goal lead. And the ball's come loose and the chase is on. Neymar! And for a moment, time stood still. And it's played forward. Di Maria. Messi provides an outlet. Aguero. It's Aguero! Oh, just lacked a decent finish. Lovely control. He made it stick with an excellent touch. Challenge, he just stood firm. Paredes plays it long. Aguero! He's pulled off a fine save. Oh, that's a sparkling save. Absolutely sparkling. His reflexes were ultra sharp. For worry or two. Paredes did give it a fair old crack and he'll be encouraged to step up again. Ერთი ორი, ერთი ორი, კაია. Setting-ებიც კაია. Моклет, მეგობრებო, უცბად, სუ უცბად, აი ეს ვაფშე არაფრისგან გადავწყვიტე. Ну, ხმა არის მოდა, მაგრამ აი ხა ზოგი ხო იცი, არასწორი არის და აი ნიკოლოსი არ თამაშობდა, დიახ მე ვარ, ხა ატომ და მოგატყულო, სუპერსტარი ჩავრთე. ხო, ან თქვენთვის ესეთი მოულოდნელი საჩუქარი სიურპრიზი გაგიკეთეთ. ბრაზილია არგენტინა და ამ შემთხვევაში მე ავირჩიე ბრაზილია. Da ertit nots vigep albat daqvirdit ramagari burti gavitane. Ai usvat spontanurat ai ese chaujeki da upro opo daizaba da ragoli gavitanam brao. Nu kide ertkhal getqvit rom superstari tamashop. You are the shees dgheebi. Es kritikosebi vokhar da profesorebi da superstari tamashop bolo doneze da albat nakhet ra kagat tamashopt. Akhali khedi diakh. ახალი ხედი კამერის უფრო ეს უფრო რეალური არის ჩემთვის და თქვენთვისაც გონია რომ ტრიბუნებიდან უყურებ ძალიან მაგარი ხედი არის კამერის აწი აი ამით ვითამაშებ ხოლმე რა და აგვერო რა ბურთი გამიტანა კიდევ ერთხელ გეტყვით რომ არის სუპერსტარი კატარი 2022-ის მსოფლიო ჩემპიონატის ჯგუფური და განახებთ ამის მერე რომ დარწმუნდეთ რა უბრალოდ აი ეს დილით ავდექი და ჩავწერე რა. Ну, აი ხედი არის იდეალური და ალბათ ხედავთ პროგრესი არის რა, პროგრესი არის თამაში, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ სუპერსტარით ვთამაშობ რა. კაი, მოდი გავაგზავნოთ თამაში რა.
არ მეგონა რომ ესე მალე ავითვისებდი რა. მაგრამ აი აქ დაგვერხა დიმარიამ თუ ჩააწოდა, აჰა, ნუ დაცვას გამოასწორებ წინვალ ესეივი ალისონის GG როგორც ნიკოლოზი იტყოდა. ხო ანუ ვანგა 31-ისთვის დებდი ვიდეოს რა. აქ რა ხდება? და უცბად კოუჩ მოუდი მინდოდა და უცბად ჩაირთო რა და მოდი ბარემ ჩავწერ მეთქი და რავი დატყვით და შეაფასეთ რა. ახი აი ეს ხედი მეხმარება უფრო კარგად რომ ვითამაშოა იკაიფეთ პოსტა იმ ხედით ვაფშე ვერთამაშო და აი ამ ხედით ყველაფერს ვხედავ აბსოლუტურად რა და რა ვიცი აბა ნე მიდი შენი არასწორი რა ნუ ძალიან დაძაბული ვარ და აუ პირველი გოლი რა кай გავიტანი კოუტინიოსი და ხმარო არ ჩამერთო ისე რავი რიჩარლისონი წავი არა ეს პასი არა ცოტა აი პირველ ტაიმს კარგად თამაშობდი აკურატულად რა ой хало დავიწყე ლაპარაკი ყურადღება მეფანტება ხოლმე ასე რომ გავჩუნდები ვაჰ გამისწორდა რა იმენა ვიკაიფე ძალიან кайფი თამაში აი ამ ხედით გეგონება იქვარო და რა ვიცი სასწაულია რა ხო ნუ ამ ვიდეოს ვამზადებდი კიდევ ერთხელ გეტყვით ვანგა 31-ისთვის კოუჩ მეედი და თურმე არ ჩამირთავს კოუჩ მოუდი რა და აჰა ნახე დაცვა როგორ გამოასწორე ე კრიტიკოსებო სათხარ პროფესორებო მოდით ა კი არასწორებო, ანუ კაი გაგებით გეუნებით კაცო, თუნდაც არ მიიღოთ. თქვენ რო ვარო, ესე ვერ მოიხოდებოდი და გადავჭთ, გადავწ ამ გვიწევს ბიჭო, აი პირველ ტაიმში ხოლმე ვიყავთ, მაიც ახლა, ახლა ბაზრობთ, ახლა ლაპარაკის დროს ყურადღება მეფანტება. ო რავი, გამისწორდა რა. შეიძლება მასტერლიგა ამ ხედით ვითამაშოთ. დაწერეთ რა და ეხლა მალე ჩაიწერება მასტერლიგა, ეხლა დილა არის, რომელი საათია? აა რაღა დილაა პირველს 15:00. აუ აუ ზანგვიტებს. მიე ბიჭო. აი ვაი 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 ცის ხანდა. კარგია, აი დაგინახე. აუ ნახე რა კარგად გადაშალა ხო არ ხადაო ფრა. კიდევ ერთხელ აუ რა кай პასი გავიდა აქ FIFA-ში არ გადის ხო. კიდევ ერთხელ გეუნობით ვარჯიშობდი რომ აი გაგაჩუმოთ ეს პროფესორები რო ხართ. აი ორი წლიდან ბავშვობიდან თამაშობ და გავიგეთ ვიცით რომ მაგრები ხართ და არა ხარა. აი ამის მერე განახებთ რა დონეს თამაშობ. აწი გაჩუმდებით და აღარი პროფესორი. ბჭო ხუმრობ რა кайა პირიქით კრიტიკოს ან ჯანსაღი კრიტიკა იასნია ძალიან მაგარია. უბრალოდ აი ძალიან ბევრი წერდით რა. მეც თამაშობდი კიდევ ერთხელ გეტყვით. ეს 13-ამდე ყველას მოგიგებდით აბსოლუტურად. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით მართლა. პროსტა 7 წელი არ მითამაშია რა. გამოვდიოდი ჩემპიონატებზე ოფიციალურზე, აი აქ რაც იყო, კლუბი თუ რესტორანი ტრიუმფი ხო იცით, იქ ტარდებოდა ჩემპიონატი. აი ძველი ხალხი ვინც ხართ, რავი თუ მისმენთ. და მეორე მესამეზე ყოველთვის გავდიოდი კიდე იქ. ეცა. ნახე, პროსტა დააკვირდით თო. ხო, ნუ ფილარმონიის პაძემკა ალბათ გახსოთ მან რა ვიცი, მაგრამ ყველას უგებდი, უნდა მოსავიყო. ხა რა თქმა უნდა თქვენთან ყოვილი აგერ ხო იცით FIFA-ს როგორ თამაშობდა, PES-საც მაგრამ თამაშობდი. უბრალოდ მეტყვით რომ ბიჭო რა რეალურია, ბიჭო რა. ანუ ვანგა 31-ზე როგორ ვიდეოებს თქვი, ვიცი კოუჩ მეიდი, აი ესე თვითონ თამაშობენ და ხანდახან გონია რომ სინამდვილეში ყომარობენ რა. და ძალიან მაგარია, ხო, ვისაც გაინტერესებს ესეთი ვიდეოები ვანგა 31-ის არხზე გადმოდით, ჩაწერეთ და რავი, ნიკოლოზ 31-ზე მგონი აღარ იქნება, ვნახოთ რა. მოკლედ ერთ-ერთი დამთავრდა. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ამას ვამზადებდი კოუჩ მოუძე. მსოფლიო ჩემპიონატი არის კატარის და უცბად ჩამერთო რომ ეთამაშეო. აჰა, group stage-ი, კატარი, კოპა დე დო რა როგორ წერია მუნდო FIFA კატარ 222 აჰა ერთი ქულა ეხა ნახე მინდა რომ დაგანახოთ სისტემა აჰა სუპერსტარი სო ნახე რა თემა მოიხოდა ნიკოლოზი რა 10 წუთიანს თამაშობთ აჰა მეტი რა გავაკეთო მეტი როგორ დაგიმტკიცოთ აჰა, აი ჩემი შემადგენლობა არის ეს ნეიმარი, ფირმინო, რიჩარლისონი. მოკლედ, რავი, თუ მოგწონთ ამ დაგვარი, ოღონდ შემდეგში კამერით გამოჩნდები. ო, უცბად სპონტანურად იყო რა.
სპონტანურად იყო ყველაფერი. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ მეორე არხისთვის იდებოდა კოჩმეიდი, ანუ თვითონ ბოტები კომ-კომ რო თამაშობდა. და კიდევ ერთხელ გეტყვით, ვანგა ვიდეოები, ვისაც გაინტერესებთ, ვანგა 31-ზე იქნება, نيكოლოს 31-ზე დროებით აღარ დაიდება, არც FIFA-სი, არც ის. შევატყობ 1-2 კვირა თუ რამეა, ისევ დავაბრუნებ. ნახოთ რა. მოგეც რა ვიცი, რამდენ 20-წუთიანი ვიდეო გამოვიდა. ხედი მომეწონა, აწი მასტერ ლიგასაც ვითამაშებ ხოლმე ერთი ხელი და ორი ხელი დაიჯახონ ერთმანეთს, იმიტომ რომ თხოვნა იყო და რავი იმედია ავა რა ბევრ ნახვებზე და ლაიქებზე, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ხო ხდებით, კალათბურთის ვიდეო დაიდო, რავი, დროზე დადე ნიკოლას დადე, მაგრამ 3000-ზე ვერ ავიდა. აწი შემდეგ ვიდეოს რო დავდებ, ვიტყვი 5000 ნახვამდე მინიმუმ თუ არავა მე კალათბურთს აღარ გადავიღებ. ნუ ჩობიო რო სხვა რაღაცას დაუთმო დრო. ნუ სამწუხაროა, მაგრამ პირველ, მეორე, მესამე, მეოთხე ვიდეოს მაგარი ნახვები ჰქონდა კალათბურთის 10000 7 8 5 ესე ნენელა ჩამოვიდო. თუ აღარ ექნებოდა 2000-ის გამო მე არ მიიღებს რომ ესე ვიწვალო. ასე რომ დაგემშვიდობებით და დაწერეთ კომენტარებში, გავაგზელოთ ბრაზილიით, მსოფლიო, საქართველოს იქნება, დიახ, ვიცი, დამიწერთ კომენტარს და კიდევ ერთხელ გეუბნებით, نيكოლოზი მოიხოდა პეში. ასე რომ კრიტიკოსებო, აბა დროებით მიყვარხართ ყველა, აბსოლუტურად ჯიგრები ხართ ჩემი. ნუ ჰეითერებს ვერ გიწოდებთ, იმიტომ რომ არ მყავს რა. ჯიგრები, ჯანსაღი კრიტიკის აი ესე კომენტარებში რო წერთ და ხო ასე ხართ. ერთმა მითხრა, რატო ამახვილებ ყურადღებას, მაგრამ ნუ ხუმრობ რა, ვიხუმროთ, ვიღადაოთ, მაგრამ მოჟნა ყველაფერი. აბა, ჰე, დროებით და მასტერ ლიგა ჩაიწერება ამ ვიდეოს შემდეგ. ჩაუჯდები. დილა ცოტა მოვიხოდო ყავა რა მე თემა, ხო ასე ხართ. აბა, ჰე.